მთელი დღე სახლის წინ მეზობლის თანატოლ ბიჭთან ერთად ფურც თამაშობდა. იმ დღეს ელენე 11 წლის გახდა. Პატარა გოგონას მე-11 21 სექტემბერმაც ტორტის და საჯუქრების გარეშე ჩაიარა. Арц стомрис молодени хконда, маттан стомари ишвиатия. Патара Элене Тбилисис центрши, сабурталозе, мқофили цигнис палатис укан, цинцацис кучазе, оджахтан ертат 17 квадратული метрис ერთ патара да дазянебул матареблис вагонში ცხოვრობს. Эс Элене сета 39 წლის Татьяна Чолокава ამ ვაგონში 41 წლის მეორე ჯგუფის ინვალიდ მეუღლესთან, სამ შვილთან, სიძესთან და შვილიშვილთან ერთად ცხოვრობს. Ეს პატარა და დაზიანებული ნათესავის ვაგონი უკვე წლებია მათ საცხოვრებლად იქცა. აკადმოსლამდე ვარკეთელში ცხოვრობდნენ. ბინის გაყიდვა მას შემდეგ გადაწყვიტეს, რაც დედამთილს სიმსივნე აღმოაჩნდა. იმ დროს არეულა 92-ზე ხო არეულობა იყო და მოგვიწია ბინის გაყიდვა, იმიტომ პრეპარატები რო შეჭდებოდა დედამთილს კურნავა ყოველფერმა, მაინც ვერაფერი ვერ უშველი და აი სამოუჩი საერთო ჯამში დედამთილის დამში მოგვიყვანა ვაგონში და უკვე რამდენიმე 16 წელი ვცხოვრობ ამ ვაგონში. დღეს ოჯახში არავინ მუშაობს. ტატიანას ჯანმრთელობის პრობლემები აწუხებს. შემხვდა ძვლის ტუბერკულოზი, რომელიც მენჯის ბარძაკის სახსარე დააზიანა სასწაულად და ფიზიკურად ვერ მუშაობ. ერთი საათი რო ვთქვა ვიყო ფეხზე, კიდევა სასწაულად ფეხი და ვერა. მეუღლეც ინვალიდია. მეუღლე მუშაობდა აი კორპუსი რო შენდებოდა მეექვსე სართულიდან ჩამოვარდა თავი ქონდა გადახსნილი ნუ რაღაც წინში რაღაც დაზიანება მოხდა და ინვალიდია ამბობენ რომ ამ პატარა ფარჩი ზამთარში სწივათ საფულში კი გაუსაძლეს სიცხეს ეფწვიან იმის გამო რომ საკმარისი ფართი არ არის მეუღლეს იატაკზე სინავს მათი შემოსავლის ერთადერთი წყარო სოციალური დახმარება იმის გამო რომ თანხა არ ყოფნით ორი თვეა ფუნებრივი აირი ჩაჭრილი აქვთ საკვები უფასო სასადილოდან მოხდ. შენს ერთადერთი სოციალური დახმარება რო არის ება. სწორს 380 ლარი და იმაზე იქიდან რომ კი მოგვაქვს იქიდან საჭმელი. ბავშვები ხან ჭამენ ხან არა იმ საჭმელს და ასე რა. Ну, მოკლედ ვზოგავთ ამ 380 ლარს. რო ბავშვს არაფერი, იმედი ბავშვს რო არაფერი და როცა თქვა დახმარებას ავიღებთ კაც მიზღვიძლის შედარებით რო ყველაზე იაფი იმას უყიდი და გაუკეთეთ ბავშვს. პატარებმა ჯერ არიციან და ვერაცნობიერებენ, რატომ ცხოვრობენ ასეთ პირობებში. ცოტა ხნის წინ ელენემ დედას ერთი კითხვა დაუსვა. რატო ცხოვრობ ვაგონში? პირველი კითხვა და სანამდე უნდა ვიყოთ ვაგონში? აი სულ დღემდე აი მაგას გაიძახე, სადაც ყოველთვის წლინახევრის. იქი და მოყრებო სუიძახს რატო ვართ ვაგონში? დედას აუტანელ პირობებთან ერთად ყველაზე მეტად იმაზე წყდება გული რომ ვერცერთ შულს ვერასდროს აღუნიშნავ დაბადების დღე. 11 წლის ელენეს ტორტზე სანთლები არასდროს ჩაუქრია. აუხდანელ ნატურად ველოსიპედი ექცა. ჩემი დაბადების დღის საჩქარი არის რომ ილოცავ. არავის არაფერი არ აქვს. უფროსმა შვილებმა საშუალო განათლების მიღებაც ვერ შეძლეს. გვანცა 19 კლასიდან გამოვიდა და გათხოვდა. ახლა მეუღლესთან და ცილესლოვან შულთან ერთად ისიც მშობლებთან ამ პატარა ვაგონში ცხოვრობს. ვერ წარმოვიდგენია ეგ ან არც მინდა რომ ჩემო შულმა ეს მდგომარეობაში იცხოვროს და აი მინდა რომ ისე გავაკეთო რომ აი ჩემ შვილს მაინც ჰქონდეს ის რაც მიმაკლდა პატარაობაში. არ იყოს აქ. ჩაგაქვს შემოთავაზე. მათ მოპირდაპირე მხარეს კიდევ ერთი ვაგონი დგას. აქ ელენეს ბიძა ცხოვრობს მეუღლესთან და შვილთან ერთად. პირობები აქაც იგივეა. დაზიანებული სახურავი, კედლები და იატაკი. ოჯახის ყველაზე პატარა წევრი 4 თვის ბექაა. ეს ვაგონი შედარებით დიდია, 27 კვადრატული მეტრი. საკვები აქაც შეშის ხომალდზე მზადდება. მთელი წლის განმავლობაში ოჯახის ყველა წევრი შეშას აგროვებს. იამ და მისმა მეუღლემ ოჯახის სიყვარული შექმნეს. თავიდან ისიც მეუღლის ბინაში ვარკეთელში ცხოვრობდა. სახლის გაყიდვის შემდეგ ქირით გადავიდნენ. მერე როცა შვიდი შვილი გაუჩნდათ, მეუღლის ნათესავის ვაგონში შესახლდნენ. დაჩაგრულები მყავ, ჩემი შვიდი შვილი დაჩაგრულები მყავ. წვალებაში მყავ ქაზინეს. სულ
ტალახში, წვიმაში, თოვლში. მეტი რა გაკეთოთ? ხედავთ თქვენ თვითონაც, რომ აი ბოლოსად ცხოვრობ. მის მეუღლესაც ჯანმრთელობის პრობლემები აქვს. წლების წინ ავტოკატასტროფაში მოხვდა და სიკვდილს სულს გადაურჩა. ცხრასულიანი ოჯახის ორი წევრი ახლა ბებიასთან რაიონშია. ერთშვილს გულისმანკი აქვს, მეორეს სახსრები აწუხებს. ძირითადად უფასო სასადილოდან მოტანილი საჭმელით იკვებებიან. ამბობს, რომ ბავშვები მის მიღებაზე უარს ამბობენ. ბევრჯერ დედას შვილები სკოლაში მშიერი გაუშვია. სულზე არის ნახევარი პური. ნახევარი პური რომელიც უნდა იყოს. დღეში ნახევარი პური რომელიმეს ვინმეს ეყოფა. აი საჭმელი ვინმეს ეყოფა მთელი დღის მანძილზე. ეს წვენი შეიძლება აი ამ წვენის დალება? არ შეიძლება. მეტირება. მეტირება. ძალიან. აი ამაში, აი ამაში მე ვიხდი 16 წელს საიდა. საიდა 80 ლარი მეყოფა მე დღეში მინდა ერთი ბაჩკა. ყველაზე გაჭირებით დღე ნახევარი ეყოს. 4 თვის ბავშვს. მე ვერ აი ვარ დახმარებაზე მარტ. მრავალ შვილიანობის თანხაზე და სოციალური დაუცველობის თანხაზე. არავინ არ ამყავს მემუშავე. სად არის სამუშაო მაჩვენ? მანახი. ასათ არა. თქვენ დიდესია მომნებით ვიმუშაოთ ეს. მე თვითონ პირადად სამედიცინო მაგას, საექტრო მაგ დამთავრებული. გასულ წელს გამგეობა დაპირდა ქირით გაყვანას. თანხა 400 ლარი უნდა გადაიხადათ. შემდეგ 300 ლარზე ჩამოვიდნენ, მაგრამ ამ თანხაში ნაპოვნი ბინების მეპატრონეები, როცა გებულობენ, რომ ოჯახი 9 წევრისგან შედგება, მათ სახლში შეშვებაზე უარსებობენ. ასე გადის წლები. ესეთი საწყალი ოჯახებისთვის, ესეთი მრავალშვილიანი ოჯახებისთვის გთხოვთ, დაეხმარეთ. დაეხმარეთ, სხვა მე არაფერი, საჭმეთ. საჭმეთ ესე არა. ყველანაირად დაეხმარეთ, ვითაც შეგეძლებათ, გთხოვთ. გაჭირებულებს დაეხმარეთ. პენსიონერებს დაეხმარეთ, მრავალშვილიანებს დაეხმარეთ. და ყველანაირად ჩვენც ვეცდებით, მრავალშვილიანებით, სოციალური დაუცველებით, მოხუცებით, ყველანაირად გვერდში დაგიდგებით. ამ ულიანდაგო ვაგონებში, სადაც ბავშვები ზრდებიან ნამდვილ ბავშვობაზე, თბილეულზე, სათამაშოებზე და რა თქმა უნდა, სახლზე უცნობობენ. ეს ის ოჯახებია, რომლებსაც წასასვლელი არსად აქვთ. არავინ იცის, შუაგულ თბილისში გაჩერებული მატარებლის ვაგონები, გზაურების ნაცვლად მაცხოვრებლებს რომ ძლივს იტევს, რამდენ ხანს გაძლებს.